გაეროს მონაცემებით მთელ მსოფლიოში 8 მილიონზე მეტი ლტოლვილი და 25 მილიონი იძულებით გადაადგილებული პირია. ლტოლვილთა საერთაშორისო დღეს მეცხრე არხი დევნილების ერთ-ერთ პატარა დასახლებას ესტუმრა, სადაც უკვე წელიწადზე მეტია უშუქოდ ცხოვრობენ. ამას ცხოვრება არ ქვია. დიღომში ყოფილი საბავშვო ბაღის შენობაში მეოთხე წელია კოდორიდან დევნილები ცხოვრობენ. 3600 ლარიანი დავალიანების გამო ოჯახებს წელიწადზე მეტია ელექტროენერგია არ მიეწოდებათ. ძვირადღირებული აგარაკების გარემოცვაში მდებარე პატარა შენობაში არც ბუნებრივი აირია შეყვანილი. ქაზი ჩვენ არ აღვა, შოკი ჩვენ არ აღვა, ტელევიზორ ჩვენ არ უყურებთ, მაცივარი ჩვენ არ აღვა, უთო ჩვენ არ აღვა. შეიძლება ასე ცხოვრება. ელექტროენერგიის გადასახადის დაფარვა მერიამ მოულოდნელად შეწყვიტა და დიდი დავალიანების გამო დევნილები შუქის გარეშე დარჩნენ. სამი წელი მერია ეხტი, მერე გადაუბარებიათ ჩვენი სამინისტროს. ის ჩვენ არ ვიცოდით, საერთოდ არც გაუფრთხილებიათ, არც არაფერი. ახლა საიდან უნდა მოგვეტანა ჩვენ მაგი ჩვენი პურის ფული ძილიუსა გვაქვს. ბაღში მცხოვრები დევნილები კოდორის ხეობიდან არიან. მათი ნაწილი თავდაპირველად აფხაზეთში ცხოვრობდა და დევნილი 2008 წელს მეორეჯერ გახდა. ან მოდიოდით, ზემოდან თვითმფრინავები ბომბავდნენ და აი რა ვიცი, როგორ მოაღწიეთ ჭუბერამდე, საკვირია. ეს მეწოდება შვილი აგერ, მომლელი ამის მეტი არავინ არ მოყავს. 87 წლის დაურხანცინდელიანი აქაურობის ყველაზე ხანდაზმული მკვიდრია. ორგზის დევნილი უშუქობის გამო გამუდმებით რადიოს უსმენს და კოდორში დაბრუნების იმედი აღარ აქვს. ძილიუს გავიდა ეს ზამთრები 4 წლის განმავლობაში, სულ სიცივეში. ცოდის მეტი არაფერი არ მინახა, რა ვიცი როგორ ცოცხლობ. ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრომ დევნილებს თელასთან მოლაპარაკება ურჩია, თუმცა ელექტროენერგიის ნაწილ-ნაწილ დაფარვა არ მოხერხდა. გინდოდა რომ გადანაწილება გაეკეთებინათ. მაგრამ არა. ანუ პრინციპში იმედი არ გაქვს რომ შუქი ჩადგეთ. არა, გოგი მეტი რა, ვარსკვლავებიან. როგორც თელაში გითხრეს, დაგროვილი დავალიანების გადანაწილება შესაძლებელია, თუ კი დევნილები კომპანიის ცენტრალურ ოფისში გამოცხადდებიან.